CMT Berlin's exclusive წარმომადგენელი კავკასიის რეგიონში გახლავთ განათლების საკონსულტაციო ცენტრი Prime Studios Management-ისა და ბიზნესის ადმინისტრების სამაგისტრო პროგრამაზე სწავლის სრულებს საინფორმაციო შეხვედრას შესთავაზებს, ვიდრე ონლაინ რეგისტრაციას გაევლით და დღეს საღამოს Biltmore-ში მივხვდით ცოტას მენეჯმენტის და ტექნოლოგიის ევროპულ სკოლაზე მოგიყვებით, რომელიც ბერლინში მდებარეობს და ქვეყნის ერთ-ერთ წამყვან ბიზნეს სკოლად ითვლება. ამასაც თავისი მიზეზი აქვს. 2002 წელს დაარსებული სკოლა 25-მა უმსხვილესმა კომპანიამ დაარსა. Paragol is Magata Daimler, BMW, Hansa, Airbus, Bosch, Siemens, and Association Democrats. Two Ampola Prita interested. So, the Promet is Gargova Guinta, Amashi Trains to Marita Gohmaraba, Nick Barnivili, Management is the Technology, Europolis College, Academic Program is Astrobul Tekanishemuka, the Sacramental Studioshi, Bogisamovit, Madlobams from Hatchetaneta, Fitted How the University Service Operated, Sakartu Oshit Kunichamuslis, Mizaniraris, Rashes at Leblobaris, Adgilobrevi. ახალგაზრდებისათვის დაინტერესებული ადამიანებისათვის დღეს საღამოს რა გეგმები გაქვთ რა პრეზენტაციას აწყობთ მოდით ამით დავიწყოთ ჯერ საუბარი Yeah, hi. First of all, good morning. Thank you very much for coming. Technology in Georgia is management is a business scholar. Sakartvelshi romlis prezentatsiasats vaketevt imisatvis ratam movisidot da interesabuli ადამიანები ჩვენ უკვე ქონდა შეხება ქართულ სტუდენტებთან რომლებიც ჩამოვიდნენ გერმანიაში და დარჩნენ გარკვეული პერიოდის განმავლობაში სასწავლად და ისინი იყვნენ ძალიან განათლებული და მაღალი უნარჩვევების მქონე ახალგაზრდები და მე ვფიქრობ რომ ნაწილი მიზეზისა რატომაც ჩვენ გადავწყვეტეთ საზღვარგარეთაც მიგვეწვინა ამ სკოლის შესახებ ახალგაზრდა ადამიანებისთვის ხმა არის ის რომ დავწუნდეთ იმაში რომ შეგვიძლია ასე ვთქვათ საერთაშორისო მასშტაბით გავიტანოთ გერმანიის ნოუ-ჰაუ მიმართულებით გაუზიაროთ ახალგაზრდა სტუდენტებს ის გამოცდილება რომელიც ჩვენ დავაგროვეთ ბაკალავრიატის დამამთავრებელ სტუდენტებს ასე ვთქვათ ვაწვდით ინფორმაციას ბიზნესთან დაკავშირებით იმ ადამიანებს რომლებსაც შეიძლება ჰქონდეთ გარკვეული გამოცდილება ამ მიმართულებით გერმანიაში კონკრეტულად ბერლინში და ბოლოს ჩვენ ასევე ვთავაზობთ პროგრამას იმ ადამიანებსაც რომლებსაც სურთ რომ მიიღონ მონაწილეობა გერმანულ ეს განსაკუთრებული და გამორჩეული სწავლება ნოუ-ჰაურაში მდგომარეობს ამ უნივერსიტეტში Yeah, so our focus is really on training accent competitive training accent გადასული იმაზე თუ როგორ უნდა ვაწარმოოთ გრძელვადიანი ბიზნესი არ ვაკეთებთ აქცენტს იმაზე თუ როგორ უნდა გაკეთდეს ფული ბევრი ფულით შესაბამისად ჩვენი აქცენტი გადასულია ლიდერობაზე ანალიტიკურ საქმიანობაზე თუ კი გადავხედავთ იმ ადამიანებს რომლებმაც დაარსეს ეს სკოლა ვნახავთ რომ მათი უმრავლესობა არის ლიდერი და ის კომპანია რომლის წარმომადგენლებიც ისინი არიან არის ინოვაციური კომპანია საკუთარ ბაზარზე ქმნის ინოვაციურ პროდუქტს შესაბამისად ჩვენი სპეციალიზაცია არის ინოვაცია და წარმოება ბატონო რა გამოცდილება აქვს დაგროვილი SMT Berlin-ის რომ მოვყვეთ მისი მცირე ისტორია და რატომ საქართველოს რატომ აირჩია SMT Berlin-მა სამიზნე ასე თქვა აუდიტორიაც საქართველოს და აქედან რატომ სურს სტუდენტების მისვლა Yeah, so ESMT was founded in 2002. Scholar Dars da Orientas Ortels. MBA programs in the US and the UK. America შეერთებულ შტატებში და დიდ ბრიტანეთში იყო მსგავსი პროგრამები, ისე როგორც საფრანგეთში, ხოლო გერმანია ამ ხრივ გვიან შევიდა ბაზარზე. და შესაბამისად დაისვა კითხვა გერმანიაში რატომ ვაგზავნით ჩვენ საუკეთესო წარმომადგენლებს სხვა ქვეყნებში იმისათვის რომ მიიღონ გამოცდილება. სწორედ ამ კითხვის საფუძველზე 2002 წელს შექმნით სკოლა რომელიც ამ ადამიანებს აძლევდა საშუალებას რომ გაევლოთ შესაბამისი სწავლება შესაბამისი კურსები აემაღლებინათ კვალიფიკაცია ყველა ჩვენი ფაკულტეტი Մուշյալ դեմ ստուդենտ ապտան որ լուսած ուկա կոնդա սակմաու դիլիգան ստուլե բարա հատոմաց ավիր չի է չեն Սակարթելո როგორც համիզնի աուդիտորիա არის ის რომ ჩემი აზრით ძალიან ჭიდრო კავშირია Սակարթելոսა და Բերլին შორის Բերլინი არის ერთგვარი დამაკავშირებელი ზოლი აღმოსავლეთ და დასავლეთ ევროპის ქვეყნებს შორის და ჩვენ ვაანალიზებთ რომ რაც უფრო მეტ კაპიტალს ვდებთ ამ რეგიონში იქნება საქართველოში აზერბაიჯანში თუ ნებისმიერ სხვა მეზობელ ქვეყანაში ვიღებთ ძალიან კარგ შედეგს და ძალიან დიდ ინტერესს გერმანიის მიმართ და ჯერჯერობით საქართველო არ არის ევროკავშირის წევრი თუმცა იმეც გამოვთქვა რომ მომავალში შეძლებს ამ ორგანიზაციაში გაწევრიანებას და ეს პროგრამა გერმანიის პროგრამა აადვილებს ამ პროცესს უნივერსიტეტი არსებობს რა პორტფელი შექმნა და რა გამოცდილება დააგროვა გარდა პირველადი ჩანაფიქრისა როცა 25 უმსხვილესი ევროპული კომპანია იყო დაფუძნებელი აი ამ პერიოდის განმავლობაში რა პროგრესი გამოჩნდა და რა არის ახალი გამოწვევა მათ შორის ამ უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის რომლებიც ორიენტირებულები არიან იგივე ბიზნესის მიმართულებით უკეთესი შედეგების მისაღებად Yeah, so over the time the school has really დროთა განმავლობაში სკოლა გავიდა საერთაშორისო ბაზარზე და 50% ჩვენი აღმასრულებელი პროდუცენტები ჩვენი ასე ვთქვათ სტუდენტებისა მოდიან უკვე საზღვარგარეთის ქვეყნებიდან და არა უშუალოდ გერმანიიდან ანუ მუდმივად ვაწყდებით პროგრესის ნიშნებს გლობალურ რანკირებაში გერმანიის სკოლა თითქმის ყველა სახის რანკირებაში არის მოწინავე პოზიციებზე ძალიან ძლიერ პოზიციებზე ამხრივ რაც შეეხება იმ კვლევას რომელსაც სკოლა ატარებს ასევე ამ კვლევას ძალიან დიდი წვლილი შეაქვს ინოვაციური პროდუქტების შემოტანაში მთავარი გამოწვევა ჩვენთვის ამ მომენტისათვის არის იმის გარკვევა თუ როგორ შეგვიძლია ადაპტირება როგორ უნდა მივცეთ ადამიანებს ადაპტირების საშუალება რათა შეიძინონ ახალი უნარჩვევები ახალი ცოდნა ახალი გამოცდილება და ძალიან რთულია ლიდერობის თეორიის გადაცემა კლასში ლექციების კითხვით შესაბამისად ჩვენ ამ მიმართულებითაც რა თქმა უნდა ვცდილობთ ინოვაციური მეთოდების პოვნას და ასევე ერთ-ერთი გამოწვევა უკავშირდება იმას რომ გავაანალიზოთ მუდმივი ადამიანებისათვის არის ბიზნეს სკოლა რა პროფესია შეიძლება გქონდეთ მან პირველად ვარიანტად და იქნა იმის გათვალისწინებით რომ სხვა ბევრი ქვეყნის წარმომადგენელი იყრის თავს რამდენად განსხვავებული არის მათი მოთხოვნები თუნდაც სამშობლოში დაბრუნების შემდეგ ბიზნესის განვითარებისათვის Yeah, okay, just to unpack that a little bit. So I think our program training program no matter what background you have to come to school. არის ამომწვევი იმდენად რამდენიც მნიშვნელობა აღარ აქვს თუ როგორი იყო თქვენი წარსულის გამოცდილება მას შემდეგაც პროგრამაში იღებთ მონაწილეობას ჩვენ მაგალითად გვყავს ესეთი სტუდენტები რომლებიც ბანკის სექტორში მუშაობენ ასე მეღვინეობის მიმართულებით და ასე შემდეგ შესაბამისად ამ ადამიანების გამოცდილება არის მრავალფეროვანი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული გერმანიის სტარტაპის წევრები იყვნენ საქართველოს წარმომადგენლები საქართველოსდან და შემდგომ ეს ადამიანები გადავიდნენ ციფრული პლატფორმის სფეროში შესაბამისად შეგვიძლია ვთქვათ რომ ძალიან სხვადასხვა სახის გამოცდილებას ფარავს ჩვენი კურსები ჩვენი პროგრამები არა აქვს რეალურად მნიშვნელობა რომელი ქვეყნიდან მოდიან ადამიანები, უფრო მნიშვნელოვანია ის ენერგია, რომელიც მათთან მოაქვს და რა თქმა უნდა ის ცოდნა, რომელსაც წაიღებენ ჩვენი უნივერსიტეტიდან, რადგან ინოვაციაზე ვაკეთებთ აქცენტს. Კიდევ ერთი ნაწილი თქვათ, ვისთვის არის ESMT Berlin-ი, როდესაც ვკითხულობ ინფორმაციას საუბარი იყო, რომ ბიზნეს ადმინისტრირების სამაგისტრო პროგრამაზე, რომელიც არის დაუსწრებელ ფორმატში 37 წელია საშუალო ასაკი სტუდენტებისა. ამ შემთხვევაში კიდევ ვისთვის არის, აი ასაკობრივ ნაწილსაც რომ შევეხოთ ვინ სწავლობს CMT ბერლინში ვის შეუძლია ასე თქვა რომ თავის უნარჩვევები გაიუმჯობესოს ჩვენ გვაქვს სამი პროგრამული კატეგორია. პირველი არის იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ბაკალავრიატის პროგრამიდან მოდიან პირდაპირ 22-23 წლის ადამიანები, რომლებიც 2 წლიან პროგრამას გადიან გერმანიაში. ეს არის პირველი კატეგორია. მეორე კატეგორია არის ის ადამიანები, რომლებიც ამბობენ, მე მინდა შევცვალო ჩემი კატეგორია და ჩემი კარიერა, გავიარო გერმანიაში 1 წლიანი პროგრამა და მესამე კატეგორიის პროგრამა უკვე ეხება იმ ადამიანებს, რომლებსაც სურთ, თქვათ, ყოველ 2 თვეში გაიარონ გერმანიაში კონკრეტული პროგრამა და ამის პარალელურად განაგრძონ საკუთარი საქმიანობა, საკუთარი კარიერა. Დაძაბული ყველა სხვა დანარჩენ დეტალზე დღეს საღამოს უფრო მეტ პასუხს მიიღებენ დაინტერესებული ადამიანები და მათ ექნება შესაძლებლობა თქვენთან კომუნიკაციისას მათ შორის საკუთარი გეგმების განხორციელებისათვის დამატებითი ინფორმაცია მიიღონ. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნიკ ბარნივილი მენეჯმენტისა და ტექნოლოგიის ევროპული სკოლის აკადემიური პროგრამების ასოცირებული დეკანი იყო, საქმიანი დილის სტუმარი.